აჰა, ხალხო, ვიყავი ვარდივით გოგო. არ ვიცი მზის სად არის და ქვეყნის რა ვიცი თვალი და რა დავამატო აღარ ვიცი. რაღაცა ჰაერი, გძეტა ჰაერი. ხო რა, გძეტა ჰაერი. ვაიმე, საწავედი, მოიცათ ხალხო. უი დედა გამოვჭით. ხო რაღაცას დავა. ხო და გაუშვიათ იმაში ცაში. ვაიმე ხალხო 400 ლარი შევტენე პირდაპირ რეისით აფთიაქებს. ვერა ვარ კარგად. მეხვევა დაბრუ, მერევა გული, აჰა ზნაჩი ჩოლკა წინ წამომივიდა, ანგელოზივით გოგო, აჰა ფერია ვარ და აჰა რას დავემგვანე, თქვენ ამ ხედავთ, მე ახლაც კარგად გამოვიყურები, მაგრამ რო შევადაროთ, მე მგონებ რომ ხედავთ, რომ საერთოდ წაქცეული, აი როგორ ავარ იცით, რო გადავარდე, გადავარდები. უბრალოდ აქეთ იქით ვეჭიდები იმ რა გაუშვით დაო ცაში, რატომ კლავ, მე უფა დავილაპარაკე, ჯერა მიწამსვლელი არსად არა ვარ. უფალს არ მივყავართ, ქვევინ ჩემი ბასტი ბუბუხართ. რატომ იყავათ მაღლა უფალთან ცაში, მე ჯერ უფალი არ მელოდება. არ ვიცი, აჰა, ვარდივით გოგო ჩამოვჭკნი. დავრჩი მარტო ისა, ლოყა. თუ ლოყაც აღარ არის. ხო, რა ნიკაპი. ხო თქვენ ის რა მნიშვნელობა აქვს?